ნამოსავარი დროის დედამიწა. გახმოვანებულია აჭარა ნეტკომის მიერ. ძველად ჩვენს დედამიწაზე ამავე მზის ქვეშ დიდი ხნით ადრე სანამ შენ გაჩნდებოდი სანამ მაიმუნები და სპილოები მოევლინებოდნენ ქვეყანას სანამ გელი ბიზონი ვეშაპი ან მამონტი გაივლიდა მიწაზე ცხოვრობდნენ დინოზავრები წავედით დედამიწაზე ორი სახეობის დინოზავრები არსებობდნენ სწორკბილა დინოზავრები ხეების ფოთლებს ჭამდნენ, ხოლო ბასრიკბილების მქონე დინოზავრები ხორცს მიირთმევდნენ და ფოთლების მჭამელ დინოზავრებზეც ნადირობდნენ. შემდეგ უბედურება დატრიალდა და ფოთოლმა ჭნობა დაიწყო. ძლევამოსილი მხეცები, რომლებიც დედამიწაზე მართველობდნენ, რეალურად ვით უნდა უმნიშვნელო ფოთოლზე იყვნენ დამოკიდებულნი. შიმშილით გაწამებული დინოზავრების რამდენიმე ჯგუფი დასავლეთისკენ გაეშურა. ისინი დიდებულ ხეობას ეძებდნენ. ხეობას, სადაც მწვანე ფერი ჭარბობდა. ასეთი იყო გზა გადარჩენისთვის. თუმცა ამ თავგადასავალ ცხიფათის გარეშე არ ჩაუვლია. აცებელი დინოზავრები დასუსტებულ ფოთლის მჭამელებს მისდევდნენ და მათზე თავდასხმისთვის ხელსაყრელ მომენტს ელოდებოდნენ. ფოთლის მჭამელები მხოლოდ კვერცხების გამოჩეკვის მიზნით ჩერდებოდნენ. Деда. ზოგი პატარა დაბადებიდან უშიშარი იყო. თუმცა კვერცხის გამოჩეკვა სახიფათო შეიძლებოდა ყოფილიყო. ერთ-ერთ ჯოგს მხოლოდ ერთი კვერცხი დარჩა. მომავლის უკანასკნელი იმედი.